მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? იმედია რომ კარგად გრძნობთ თავს. მოკლედ, პირველ რიგში მოგილოცავთ 8 მარტს ქალბატონებს და მინდა რომ ყველა ქალი დედამიწაზე იყოს ბედნიერი და აუსრულდეს ის ყველაფერი და ის სიკეთე და ის სიხარული, რაც მათ მოესურვებათ და რაც უნდათ გულით. მოკლედ, ალბათ იკითხავთ, სად გავქრი წინა კვირას, იმიტომ რომ რამდენჯერმე მე ვცადე ვიდეოს ჩაწერა, მაგრამ სამწუხაროდ არ გამომივიდა. რაღაცა მიზეზების გამო გავედი მეორაძებში და მინდა რომ thrifting ვიდეო დამედო, მაგრამ სამწუხაროდ ვერანაირი ვერაფერი ვერ ვიპოვნე და ჩამეშალა ვიდეო. Anyways, რა ხდება დღეს? 10 წუთის წინ შემთხვევით დავჯავშნე ბათუმის ბილეთები და სასტუმრო და მარტო მივდივარ დასასვენებლად. წინა თვეს ზუსტად ეს ფიქრები მქონდა, მეთქი წავალ 8 მარტისთვის დავიშვენა თქო, მაგრამ რაღაცნაირად ბილეთების ყიდვის დროს მეთქი I'm not ready, იმიტომ რომ ხალხო არასდროს მარტო არსად არ დამისვენია. და მეთქი you were not ready for this, you were not ესეთი იყო, მეთქი არ შემიძლია თუ რაღაცა და მოკლედ გადავწყვიტე რომ მარტო წავიდე და დავისვენო, ცოტა ძალიან კი არა და ძალიან ნერვიულობ, ალბათ სახეზე შემოტყობდით. ამიტომ ჩაალაგეთ ჩემთან ერთად და გამომყევით ბათუმში. მოკლედ მეგობრებო, ესეც რომ გადავწყვიტე რომ ჩავალაგო ეს ციგურებიც, იმიტომ რომ ბათუმში როგორც მახსოვს არის ყინულის მოედანი და ერთი დღე მაგალითად კატაობას დავუთმობთ, მეორე დღეს ციგურებს. რაღაცები მქონდა გასარეცხებში და ველოდები როდის გაირეცხება. ეხლა ვალაგებ როლიქს. ჩემი ჩანთაც გასარეცხია სავარაუდოდ. და მინდა რომ ესეც აქ ჩავდო ბარე. სხვა გზა არ მაქვს. ეხლა ხო ვიცი ჩავალაგებ და მე იქიდან ვეღარ წამოვიღებ ვერაფერს. აქ არის ჩემი საფულე, სათვალე, დღიური წიგნი და iPad-ი და ჩემი ყურსასმენი და მიკროფონის ჩასადები. მეგობრებო, აი ამ ჩანთაში უნდა ჩავალაგო ჩემი თავის მოვლის საშუალებები და რომელიც არის ძალიან გასარეცხი. მაგრამ ახლოს არ მოვიტან და არ დაგანახებთ, იმიტომ რომ it's not aesthetic. პირველ რიგში ცხადია ჩემი ტონერი, რომელსაც ზიაიას ტონერია და აი უსაყვარლესი კატაა ხატია. კრემი დამატენიანებელი სახის. შევიძინე 8 მარტს BB კრემი, იმიტომ რომ ძალიან მინდოდა, ძალიან დიდი ხანია და მე მგონი რო ვთქვი, რომ სახეზე არაფერს აღარ ვისვამთ, მე მგონი ერა დასრულდა ჩემს ცხოვრებაში. Don't get me wrong. არ მაქვს დატესტილი, მაგრამ ვნახოთ. ეს არის Skinfit-ის BB კრემი, ნომერი 4, medium beige. არა ვიღე ამაზე ღია და არც მუქი, იმიტომ რომ ჩემი კანი ცოტა მინდა რომ ეტყობოდეს, რომ რაღაცა მისვია და თან კიდე არ მინდა რომ რაღაცა უფერულის ის მქონდეს რა, სახეზე უფერული ფერი. 8 მარტს ვიყიდე ეს ლაში, ჩემი მეგობრების რჩევით, ეს არის Essence-ის ლაში. მგონი 8 მარტის unboxing-ი უნდა გადამიღო. ეს ვიყიდე, ესეც ძალიან ბიუჯეტურია და ძალიან მომეწონა ამის სუნი. ცხადია, ძალიან დიდი ხანი არ ძლებს, მაგრამ ეს არის გაუკვირდება. ეს თვალის ჩრდილები, რომელიც 100 წელია მაქვს და არ გეტყვით საიდან მაქვს და ჯობია რომ არც თქვენ არ გაიგოთ. იმიტომ რომ არ ვენდობი ჩემს თავს და ასევე ეს 2 ცალი ესე იგი საყვარლობა. ისინი რა ქვია, წკაპები, იმიტომ რომ ხშირად ვიკეთებ ხოლმე და თეთრი ყველაზე ისეთი ფერი იყო. ხელის კრემი, რა თქმა უნდა, ჩემი საყვარელი ფანქა. ესეც კოსმეტიკის ჩანთა. ამ პატარა ტუბებში ჩავასხი შამპუნი, ბალზამი და ეგეთ რაღაცები. ეს დამჭირდება ხოლმე დილითაც.
მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის დღე 2 და რას ვაკეთებთ დღეს? გუშინ ძალიან გაღიზიანებულმა და PMS მოწალებულმა და დაღლილმა და უძინარმა გადაწყვეტა რომ ხვალ დაუბრუნდები თბილისში რაღაცა მიზეზების გამო. დღეს არის ის დღე, როდესაც უნდა ყველაფერი გავაკეთო, რაც მინდოდა და მე საღამოში ჩავალავო. ცოტა ვნანობ, რომ ხვალდილით მივდივარ, იმიტომ რომ მეგობრებო, დაღლილზე და უძინარზე არასდროს უძილო ადამიანმა არასდროს არ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება რაღაცებზე. ეს არის moral of the story. იგი ვიცმა მამას ამ ნაცრისფერ ზედას და თეთრ მაისურს შიგნიდან, მაიკას, გრძელმყალ სახელოვებიანს და ამ ნაცრისფერ შლაქს. მეგობრებო, ესე იგი გადავიღე ყველაფერი, გამზადება, ჩაცმა ისა და ამ ხელა ვიდეოში, 20 წუთიან ვიდეოში აღმოვაჩინე, რომ ჩემი მიკროფონი თუ მე დამჯდარია და დამჯდარ მიკროფონში ვლაპარაკობდი ძალიან დიდ ხანს. მოკლედ, ეხა ჩავალაგებთ და გავალგარეთ. ჯერ მივდივართ მუზეუმში და მე მივდივართ საკატაოდ. ხო, მაცვია ესენი. Nova. Sensacional. კლავესინი, რამდენი ხანია ბეთუმში დაკრული მაგ კლავესინის ერთი ორჯერ. მეგობრებო, ძალიან საყვარელია. ეხა გაჩვენებთ რისთვისაც მოვედი აქ. Her. მეგობრებო, მადლობა ვინც დარჩით აქამდე და ბოლომდე უყურეთ ვიდეოს. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი მეტი ვიდეოსთვის, რა თქმა უნდა. და ასევე გამოიწერეთ TikTok-ი, იმიტომ რომ ასე თუ ისე იქაც ვაქტიურობ. სულ ეს იყო და ეს დიდი მადლობა ჩემს თავს და პირველ რიგში და შემდგომ უკვე ბათუმს. და ამინდებს, რომელიც დამემთხვა. მოკლედ, ჩაო!